შემდეგ თამაშს, ამ თამაშს ქვია გენდერული ცვლილება. ჩვენს ისევ გუნდებათა ვართ დაყოფილები, როგორც შეატყვეთ, მე და ნიკო, შენ და ილო. მონიტორზე აღიბეჭდება ცნობილი ადამიანი, რომელსაც ფოტოშოპში თუ რაღაცა პროგრამით შეცვლილი ექნება სქესი. ჩვენ დასწრების მიხედვით უნდა გამოვიჩნდოთ, ვინ არის შეცვლილი. როგორ ეტყობა რომ ასაკშია ფოტოშოპი თუ რაღაცა. ას ყველაფერი. ისე დამაბერე იქა რომ იმის მერე ეგრე დავიწყე, სხვანაირად გადამიტრიალდა ტვინი. შეგვიძლია მე მგონი დავიწყოთ პირველი ფოტო მონიტორზე. ხო, დაგასწარე, ეგ არის. კი. ხო, ეგ არის. ეს სანი და ეგ არის, გადავედი. ხო, მაგრამ თქვით ვინ არის? კალაძე. კალაძე! აბარა. აბარა. კალაძე. მაშინ მე გამოვიცანე. შემდეგი. ყველაფერი შეცვლილი იყო, მე მგონი ტუჩების მაგრამ. ოპა, და გასწარ. ხო, ისე მე შე რატომღაც გადავწყვიტე რომ მარტო პოლიტიკოსები არიან, მაგრამ შენ გამოგაცნობინებ. ანდრე ჯოხაძე. ორია, ეს მარტო პოლიტიკოსები მეგონა და ფიქრობ ვინ არის. ჯოხაძე. ესეთი ლამაზი პოლიტიკოსი მე. ბიჭო, მე ეგრე ვფიქრე რომ ანდრე იყო, მაგრამ ვერაფერს ვერ შეუსაბამე. ვერც ტანსაცმელს ვერ შეუსაბამე, ვერც არ გიმხარ ანდრი. შემდეგი თუ შეიძლება? სულში უნდა ჩაუძვრეთ. ვინ არის? ხო, არის თუ არა? ხო, ეგ არის, ეგ. ეგ არის, ხო? ხო, ეგ არის. ღმერთი სიყვარულია. ხო, მაგრამ ეგ ერთი და მეორე? მეორე მე მგონი, აი ეხლა თუ მე შეიძლება ცუდად არის ჩემი საქმე. გვეფიქრა. მე ვფიქრობ, რომ ლევან გაჩეჩილაძე არის, შეიძლება თავის კინობაში იყოს. გია. რაღაცით გავს ნანუკა ხუსკივაძეს, იცი, აი რო შეხედე. არა, ლევანი არა, გია გაჩეჩილაძე, ლევანი მეორე ძმა. კაი რა. უცნობი რა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უცნობი გია გაჩეჩილაძე. ძმანზე უცნობია. კრაჩიხა. აბა სწორი ვერსია გვაქვს. ჩვენი არის ციციბურა. აა, ეგ არის. გაიმარჯვა ქართულმა ვერსიამ. ერთი რამე დაიმახსოვრეთ ეხლა, ესე იგი, იმან იკითხოს, არ ვიცი რომელი იყო, ვინც გაბედა და გია გაჩეჩილაძეს ამ თამაშში, თუნდაც ამ თამაშში აკადრა და სქესი შეუცვალა. აი, მან იკითხოს ეს ვინც გააკეთა. ჩვენ უბრალოდ წამყვანები ვართ. ჩვენ ვემიჯნებით ამ ათერსუაში არა ვართ. და ვგმობთ. და გვაიძულებენ რომ ესე. შემდეგი წავიდა. ვიცანი? ფიქრობ? რაღა გასაკვირია რომ ამ წინა ადამიანის მერე რა თქმა უნდა ეს ადამიანი ყოფილიყო. რატო? ქალბატონო ფინიში იყო და ამანახე ერთი პოზა რას ამბობ? ფიგურა პაკაჟი. კორკოტა. იგივეს კორკოტა გავართ, კორკოტ ყველანი. ფოტოზე შენ თქვი იგივეს გავიმეორებდი ამ ფოტოზეც რომ ვაი იმის ტყავის ბრალი ვინც ეს მოიფიქრა. ვინც ეს გაბედა. არა, კორკოტა კიდე გაიგადავებს რა, კორკოტა კიდე იტყვის რომ ახ, მე კარგო ჩაგაკნატუნებდი ან რაღაცას იტყვის და გია უფრო გაბრაზდება. კორკოტა იგადავებს. შემდეგი თუ შეიძლება. მოიცა რა შემდეგი ჯერ გითხარით ეს მართლა კორკოტაა. გია გაჩეჩილაძე. კორკოტა გიქნეს ბრატ. ეს რა გიქნეს ბრატ, რა ხდება ეს? ხარ ბოროტები. რა ხდება ეს? ამათ პროდიუსერს რა უთხარი მე ბრატ? ეს რა ქნეს ბრატ? ვიშველე ბრატ. ხა თქვენ ჩაგაცოთ ქალის ფორმა. შენ გონი არ გვცმია? შემდეგი. რატომ ამის? პირიქით ამბავი. მოიცა იმათაც დაარტყეს. სასაცილოა. ხო, ნუ გასაგებია რომ ნინო ჩხეიძეა. აბა თუ გასაგებია მაშინ. მაგრამ მაინც ლაგდება. ახე როგორ ზეჭაბუკი გაიჩინა. მაგარი ზეჭაბუკია. Y2K, Y2K. ა გამოიცანე. რა ძალიან რთული იყო ყოჩა. ყოჩა. შემდეგი თუ შეიძლება. ნინო გამოიცნოს მე წინააღმდეგი. კი. მე რა. აშკარად წარმატებით ჩაიარეთ მის გადანერგვის პროცესში. ჩეხი ჟურნალისტის იმაზეა, რა ქვია. მერაბს მოკითხვა ჩვენს ძმას და მეგობარს და ვიცანით, მერაბ გიცანით. მერაბ გიცანით გამო. შემდეგი თუ შეიძლება. ვა, ჩემი. ვაიმე. თავარი არხის ის არ უჭირავს, ბიჭო? ისიც გადაკეთებულია. ანუ გავს ტარკანს, ეხა ეგ ცალსახად ეგრე არის რა, მაგრამ არა, ეს იქ გოგოა, ხო? არა, გაბუნია. არა, არა. ანუ გოგო თუნდა იყოს, გოგო უნდა იყოს, რადგან წვერია, ესე იგი ორიგინალი გოგო. აა, გასაგები არის. იცი ვის გავს? ვისა თამო? ერთი რაღაც ინტერნეტ გადაცემა აქვთ გურამი. აა, ხო, ხო. იმას გავს ძალიან. მოიცა, მოიცა, ერთი, ეს თქვენი ვერსია შეიძლება იყოს. გურამი, გონი ის არის. არის ესეთი ლიდერ ტივი, კი. ხო, ლიდერ ტივის და ფიქრობთ რომ მიკროფონიც ესე რომ ლაპარაკობ. რაღაცით გავს, მაგრამ. არ უნდა იყოს ეს. გადაიკავე შენ შენი ადგილი და შენ ჩემთან მოდი. მოდი შენს თამოსთან. მოდი შენს თამოსთან. ყველა შენ ჩვენი თამო. მოდი შენს თამოსთან. მოიცა. ეხა უნდა ჩავერთოთ აქ გამოცნობაში უყურე. ეგ არის რასაც იძახიან მე მგონი, მაგრამ ეგ არის? ბიჭო, არ მგონია. ბიჭო, გოგო უნდა იყოს იქ. ეს არის გოგო. ნამდვილი გოგო უნდა იყოს. ეს გოგო უნდა იყოს და ეს გოგო უნდა იყოს. ბიჭო, რატო უნდა იყოს გოგო? ვერ გავიგე. ცეფაშვილი კაცად, ქალად ხო იყო გადაკეთებული? ეხა წვერია. ხო და გაბუნია ქალად გადაკეთებული. მეფის ამბავში. კარგი, მისი პასუხი არის გაბუნია. მიღებულია მაინც თქვენი პასუხი, ჩვენ უნდა ვთქვათ ახლა ისა. ის არის ანუ ჩემმა მეთოდმა მაინც არ გაამართა. არ გაამართა. ორივე პასუხი მათი იყო. ორივე ვერსია მათი იყო და გამოიცნეს. კარგი, შენ ძალიან დამაბნეველი ფოტო იყო და ავირიეთ. შემდეგი თუ შეიძლება? ეხლა სხვა იმიჯით არის ძმა და ვეღარ ვიცანი. აიცა ვინ არის? დავაჭირი ხო? ისა. მე ვიცი, მაგრამ არ დავაჭერ. ვინ არის? პოლიტიკოსია. ბიჭო, არ როგორმე. არა, შემეშალა? კაცია, ხო? რა მინდოდა? გოგო უნდა იყოს, ხო? ქალია კაცად გადაკეთებული. მეგონა. ხო, ეგ არის. ჩვენ დავაჭირეთ? ხო, მაგრამ ეგ არის? ეგ არის, კაცო. მე ვარ? თინა ბოკუჩავა. არა, ეგ არის, შეიძლება. შეიძლება თამაში. მე ვარ? ანუ მე მეცვა შავი. შეიძლება იყოს. გადაცემაში. მე ვარ? შენ ხარ. იმათი ვერსია არა მე ვარ. შენ ახარ. ვერ წავართმევთ მაგას, იმიტომ რომ დაგვასწრო აშკარად მე ვარ. აი, ჩვენი თინა ბოკუჩავა, შენ თქვენი არის შენ. მე ველაპარაკობ ხოლმე ზოგადად გადაცემაში. არა, ეგ არის და მისი თმა. კი, მეთქი როგორ მეცნობა მეთქი. კი, ეგ არის. გაჩვენეთ ორიგინალი. კი, მე მგონი ეგ არის. გაჩვენეთ ნამდვილად. გითხრა რომ ვინც აქ ყოფილა ვერავინ ვერ ცნობს თავის თავს. არა, მართლა პირველი პასუხი იყო ეგეთი მე ვარო, ხო? მე ვარ. პირველივე ეგრევე. ძირითადად ჩვენმა სტუმრებმა ვიც თვით თავის თავი იყო ხოლმე, შეცვლი თავის თავს საკუთარი თავი. ვერავინ ვერ ცნობს. რატო იცი გადაცემაში ვარ ნამყოფი და ხელებით საუბრობ ხოლმე ყოველთვის გადაცემაში. შენ ძალიან დიდ ყურადღებას აქცევ ნინო ჭეიძეზეც დავამუღამე ეგრე რომ მოიხარს. შემდეგი თუ შეიძლება. ლამაზი ხარ და მშვენიერი. კი. აქაც ლამაზი, იქაც ლამაზი. ბეკაშვილი. აბა რა, მაგრამ მე დაგასწარე. არა ბიჭია? მაგას მე ხო ისე არ დაგითმობდით არავის რა, მაგის გამოცნობა. ნახე რა. ჩემი შორე, ნახე რა ბიჭია მართლა. მე მგონი ვანიკომ მე ვფიქრობ იმდენი ხანი იმუშავეს ერთად ვანიკომ და შორენამ იმდენი შოუ წაიყვანეს ერთად რომ ხო აი რომ შემწვარს და მოხარშულს იცნობ და ამას შეუძლია თქვათ რომ ნებისმიერი სქესით იცნონ ერთმანეთი რა. ამიტომ ვენდობით ვანიკოს. შორენა ბეკაშვილი. რა. ეგ არის. ბიჭი უფრო დავაკვირდი, თუ დააკვირდით, ბიჭების ორივე ძალიან კარგები ხარ. კი, ბიჭათაც ვივარგებთ ორივე. თუ რო რამე იყოს, ბიჭებათა ძალიან კარგები. ო, ეგეთი ბიჭი რო დაინახო, ვარა გოგოაო, ხო? აუ, კაი. ოკეი, next one, შემდეგი. რო გავიყვინე. აბა შემდეგი. თქვენ ქალები. აუ, ვიცანი. აა, მეც ვიცანი. მე დაგასწარი, მელაძე. აუ, იცნო იმანაც. იყოს რა. მე ხო ეს ის არის. მე მირჩევნია პასუხი არ თქვა. მე დაგასწარეთ ბიჭო. კარგი, თქვენ თვით. როგორ ილაპარაკებდა ქალი ნოდარ მელაძე ეგრე. აა, ქალი როგორ ილაპარაკებდა? როდის წავიდა, რატო წავიდა? კალი წავიდა, დააჭირა, რატომ დააჭირა? ბრატო!